გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ჩვენ გვაქვს განსხვავებული ვიდეო და ვითამაშებთ Fortnite-ს. გამარჯობათ. Fortnite-ში ვითამაშებს Creative-ს. და Creative-ში ვითამაშებთ აუ, რა ქვია მაგას? Propant. ხო, Propant. Ready-ზე დადეგ. Rati. ხო. Rati-ს YouTuber-ია და მისი არხი იქნება აღწერაში. და გამოიწერეთ მისი. ჩემი არხის სახელია Rati Kipiani. ხო. და მეწდებ მე ერთხელ გადავიღე Hitman 6-ი, კიდე გადავიღე კიდე ვიდეო. ანუ ბევრი ვიდეოა გადაღებული და შედით მის იმაზე არხზე და გამოიწერეთ და დაალაიქეთ. ну რა თქმა უნდა, ჩემი არხის გამოიწერეთ და დაალაიქეთ. Алекс. Хат. რა? ჩემის გავაძლიერე, ჩემი ფორმატი. შენ გააძლიერე? აუ, არა. მოდი, ის ჩაოლებრივი ვითამაშოთ. ჩაოლებრივი, აი ესა. აი, აი. უი! ეხლა გავიგე, იცი? ვიცი, ხა, გოგოს სკინი მქონდა და მე ბიჭის. დო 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 დეთ. მიდი შენ რა იცი ვიღერე. დიფალტერს. აუ. დიფალტერს. მე გეძებ. დაი მალე. მე მანამდე ვიცი. მალე რატო შენთვის გიანაჯობია? რატო? იმიტომ რომ მიპო იმაინც. მაგრამ გიან ცოტა მალე მიმიპო. აა, უი. დამავიწოდა. გამოხვედის? მითხარი სათხან, მინიშნებ. ა, დერერერერერ, ბიჭო, უკან. რა უკან? უკან. ბიჭო, პალეტის ხაღალდი გა? პალეტის ხაღალდი დაიჭირეთ. სადა? სოწოვიდო. აიაკ. ბიჭო, სათხან, პალეტის ხაღალდი. აკვარ. აუ, აფრინდა. იმას რა დაიჭირა? აკვარ. მეცი. გუიჭი. აუ, მაგრამ სტრაფი ხარ მოცადე. მაგ გაჩერდი, ადგილზე იყავი. გაჩერდით, პოლიცია. ადგილზე. პოლიცია. ბიჭო. შაინს, არ გაიძრე, მიწყავი. არ გაიძრე თქო, გეუნებია. ვიცი რა თქმა უნდა. მოკ. დონ. ო. ნახე ახლა რა მოგარდა, ნახე ახლა რა მოგარდა. გამოდი მაქიდან. გამოდი. გამოდი უნდა მოგარდა. ო. გადმოწერა კი არა. სათხო. ბიჭო, სათხო. სანწახვედი. აჰა, იმედია მე დავიმალები. ბუ, ზუზუ, ზუზუ. 3, 2, 1, ტუ. და არა. სა მე მალ. და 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 და. მალე. მიუბი ვარ. ბიჭო. ვიშე. ო. აუ, ძალიან პატარა მინდა რა ვიყო. აი ეს იქნება.
არა ის იქნება. აა მაგარი ვარ. დავიმალე. მაგარი ადგილია. მინიშნება სათხარ. იმედი არ ვიპოვეს. აი იმ სახლის ხის აივანი რო არის აი ქვა. ხის აივანი. მერე ყველა ხისა. არა, ეს უფრო ხისა. აა. აა, უფრო ხის. უფრო ხის ხასი? აკ. ხედავ. ნახე. ვერ მიყავი ვერასდროს. ხის აივანში ხარ? ხო, აი, ეგრე ვარ. მოიცა. ხო. არა, მაგ არ ვარ. თუ ნახო შემოწმო. არა. აქ არ ხარ, ეს მიცი შემოწმება. როგორც უნდა, ეს ხელპატრონ. ბუთ. უი. ნიკა მოკე. ამერიკაში. ხო გითხარი, ვერ მიყავით ხო? აფას არ ხარ. ერთი წუთი, ერთი წუთი გაგიხარებით. მოვუგე, მოვუგე. აი დაგიბრუნდით მეგობრებო. უი, წავა. მე მოვიდე. ო. ე, არა. არა, შენ გიან მომიგე, კაცო, ის იყო. დავინახე. არა, მოვიდე. მოგიგე. არო. დრაუ დაეწერა. დრაუ დაეწერა, იმიტომ რომ მოგიგე. არა. კი. სხვა დაეწერებოდა რომ მოგეგო. ნიჩია დამთავრდა. იმიტომ რომ დრო ვეს, დროში ვერ მოასარი დროში. ბიჭო, თუ ამ ჯერა მე რე იმ ვიდეოში ნახე. კაი. ვიდეოში ნახო. ბიჭო, იმ ფერმის სახლის უკან. ფერმის სახლის უკან. დიდი ფერმის სახლის? ხო. ვაი, მე ახტი. აჰა. ვაი, მე როგორ ახტი? მაშინია, შემეშინდა. ჰა. აუ. რომელია აქ? ფერმის სახლის უკან დიდი ფერმის. ო და იქ ვარ. ის. სადაც ის, სადაც ის უნდა აიღო. ის ფერმის უკან, უკან, უკან ყოშახაც. შეხარ წინ, უკან. აა. ეს წინ არის? მე მეგონა უკან იყო. აა, გამიგე, ეს ხო. აუ, აქ ვინ მოძებნის ახლა, ო? ულია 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 რუთია რუსულია ძმა რუსული რუსული დამბიდაური ბიჭო რთულია თქო დაგინახე სამი ორი ერთი თუ მილიონი რა მილიონი Yes, მე მივან. მე ვიმალე. აბასად არის. მე უნდა ვიპოვო ბიცია. ბიცია, ბიცია. ბოცო, ბიცი, ბიცი. ამასად რა ერქვა? ძახლი. კაკაკაკაკა. აი ეს ვიქნება. დავიმალე. Where are you? ხოიცი ამ წინა ბუჩქებს ყოველთვის ამოწევდა, იქ ვიჩევარ დაიმალო.
და მინიშნება სათხარი. მე ვარ ფერმის სახლში. დიდი ფერმის სახლში. მე რამდენი სარკულია? აა. ოიცა მე რამდენი? 1 2 3. მე 3. აი, მაგ სარკულზე ვარ. შენ თანახმოსო? არა. არა. ანუ აქეთ ხარ ეს ხარ, ხო? ხო, აი მაგ აქეთ ხარ. ოკეი, ოკეი. უკი. აუ, ახლა შენ ყველაფერს ეს. ვიტო, ვიტო, ორიცო ის თუ იქნება. აუ, შემთხვევით გამარჯ. ხომ მე მე მეორესთვის უნდა მესალა ბუჩქისთვის. თვითონ ყოჭენ კაკატკი. ვიტო, კიდე მეორ სიგერი. What? რა გაია? ვიტო, მართლაი. კიდე შენ. აუ, მაგარი იდეა. შეიძლება მიპოვო, მაგრამ მაგარია. აუ, არა. არ გამოდის, არ გამოდის. აი ეს ვიკი. ჩაო, დავიმალე. მე რომ ჩაგითვლის, რომ დავიმალე. გამოხვედი? არა, კაცო, ახლა გამოვედის. ახლა გამოხვედი? ხო. მინიშნება. აი, ფერმის წინ თუ უკან რო არის, მანქანა აი იმასთან ვარ ახლოს. აა, აი შენ მოხვედი. უი, სათხარ ვარ ხედა. აა, აი მაგ ვარ ახლოს. ნასესრი. ეს არ ხარ? არც ეს არ ხარ, აქედან არაფერი არ ხარ. კოინები რო ავიღო, რა მოხდება? არაფერი, რა. შენ ვერ იყო. აქედანაც არაფერი არ ხარ. ბიჭო, ისე კარგი მაქ არ ვარ. აა. ამ რაღაცა ქოთანი ხარ? ო, ეს რო გითხრა, ახლა ზუსტად მოხვალ, გამოიჩინე. ესეთი ქოთანი არ მინახო. ქოთანი არა. ქოთანი არ ვარ. აი, მანქანის, აი, შენგან არის მანქანის მარჯვნივ, შენგან. მარჯვნივ. აი, ეს მარცხნივ, მარჯვნივ. არა, შენგან მარჯვნივ. სწორად წახვედი, ბიჭო, წახან. ახა აუ, შენ საწახვედი. მაგეთ არა. აი, მაკრო დგას, შენ სათხარ. აი, მაგ ხო ხარ. აი, შენს მარცხნი ვარ ახლა ზუსტად. შენგან მარცხნი. აა, შენგან მარცხნი. წახან რანაირადაც იდექი, აი მაგის მარცხნი. აა, მარცხნი. ბიჭო, საერთოდ მარცხნი ვარი აქ. არა, ბიჭო, აი ისე დადექი როგორც, წეხა როგორც იყო. აი აქეთ, აქეთ, აქეთ ხარ, აქეთ ხარ. აი შენ უკან, შენს უკან და შენ უკან. დაფასთან ვარ, დაფასთან, ბიჭო. აა, დაფა. დაფასადა. დაფა, ბიჭო. რო წერია რაღაცები, პროპ თეამუს ზე პროპ მათი ქთო ჰაიდ რაღაცა. აა, აა. იგი პოვე. შენ მიპოვე კი არა, მე გითხარი. ის სათხო. ოკი ყავ ძღონ. მოიც. სათხო. ეჯუჩ. წეღა ნიყავი, აი აქ. აი აქაც ეგრე. სათხო. სათხო ბიჭო, ვერ დაგინე. ვერ დაგინე. რავი, ამ ხელათივამ ჩაიქროლა.
ბიჭო, სახლზე ვარ. What? რომელ სახლზე? აი, მაგ სახლზე. სადაც ჩვენ გაივლინე. როგორ ახოდი ზემოთ? არა. მოიცა, რამდენი წამი დარჩა? მოგებამდე. სახლზე ვარ, მიყუდებული ახლა გაიგეს. რამდენი სიცოცხლე გაქვს? ჯუჟორი რა იყო ეს ჩემი? რა? მე ვიძახი. ბიჭო, რა იყო ეს სახლი? იყუდებულიო, გადაყუდებულიო. ვერაფერი ვერ გავი. ვერც. მე რა თქვი? აუ. მეგობრებო, ნაუშნიკი მაქვს გაფუჭებული და შეიძლება რაღაცა ვერ გავიგონო რა. დავიმალე. ო, გაიგეთ. გაიგეთ. კი, გაიგეთ. გაიგეთ. გაიგეთ, ვიგეთ, მოვიგეთ. გაიგეთ. ვიგეთ. გაიგეთ, მოვიგეთ. მე დავიმალე შენ. მე რატო უნდა დავიმალო, ბიჭო? სათხარ, მითხარი. მალე. მოიცა, დადი ხარ? ფერმის სახლის უკან. აჰა. ფერმის სახლის უკან კი არა? ვარდისფერი მანქანასთან რა. ვარდისფერი მანქანასთან. აი, ფურგონი რო არის, ხო? აი, მაგაზი რო არის. სა გიპოვე. მაგი არა. ფურგონთან. აა, კი ვერ ხედავ ისე. ეს ხო არა? მე კიდევ უცებ გამოვიქეცი. მე კიდევ უცებ გამოვიქეცი და შენ იმაში შემოვიპარე. მო, აღარ შეიძლება. ა მაშინ არ გამოხვიდე მაგ რაღაციდან. კაი. ხო. ეს კომა თუმე პოინტენი რაღაცებია. მოიცა ვერ მოგისმინე. სა, ახა აქ ხო? ხო, რომელი ხაცა ის ისო. რა ის? აუ. ბანკა დაფრინავდა ჰაერში. ჩემთან არ დაფრინავდა. დუ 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 დუ. დასრულდა ვიდეო. მოე? მოიცადე. რატო რა ხდება? რა? ერთი ვოკალი. აი, შო რესტორინგ აილენდ. შო, ხა მორჩეთ. რადი. ის შარში შედი და ვიდეო კლიპს დააჭერ. კაი. და ნახე. მეგობრებო, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დალაიქეთ და გამოიწერეთ. მე კი გემშვიდობებით. ნახვამდე.